მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე თქვენი ბედნიერება თქვენს ხელთ არის. როგორ ხედავს თქვენს პერსპექტივებს ტარო, როგორ ხედავს და თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავს. ნახოთ ახლა თქვენს ბედნიერებას, რომელიც რაღაცა ცხოვრების გზაზე გელოდებათ. ნახოთ ახლა რამდენად ახლოს არის ან შორს ეს თქვენი ბედნიერება თქვენგან და როგორი სახის ბედნიერება არის. ნახოთ როგორი სახის ბედნიერება. მაგრამ ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ახლა. პირველ რიგში შევეკითხოთ. ой, чем бежди скагетеба дамавицда. ახლავე მოვა. აი ამ ბეჭდის გარეშე არ შემიძლია ყოფნა. ისე ვარ ბიჩეული, ნახეთ როგორია. ხო, ესე იგი, საუბრობ რაზე? თქვენი ბედნიერება თქვენს ხელთ არის, კი ბატონო, თქვენი ბედნიერება თქვენს ხელთ არის. და როგორ ხედავს ტარო ამ თქვენს ბედნიერებას, სად არის, ახლოს არის თუ შორს არის და რა სახის ბედნიერება ეს, რომელიც მოდის თქვენკენ. გამოწვევები, სამყარო რა სითხოს თქვენგან. წალქვეშა დინებები, ახლო მომავლის. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად, რა უნდა გაითვალისწინოთ, ნახოთ ახლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ვიდეო, ეს ინფორმაცია და გაითვალისწინებთ ამ ინფორმაციას. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. ან პირიქით, ვინც შეიარაღებულია, ის გაფრთხილებულია. ასე, ესე იგი, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? ნახოთ, როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? თქვენ ახლა ხედავთ გრძნობებში, ემოციებში, ფიქრებში. და ნახოთ აბა რა სახის ფიქრებია ეს. ნახოთ როგორი სახის ფიქრებია. ფიქრობთ მატერიალურ მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. აქ შეიძლება ფიქრობდეთ კიდევ, ნახეთ, დაოჯახებაზე, ქორწილზე, ბედნიერებაზე, ზოგადად ოჯახს დაოჯახებაზე, დიახ, დაოჯახებაზე. და ამავე დროს მატერიალურ კეთილდღეობაზე. აი ეს ორი სფერო რაღაცნაირად მოუწესრიგებელია თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება რომელიღაცა უფრო მოწესრიგებული იყოს, ახლა ორივე ერთონეზე მოუწესრიგებელი ან მოწესრიგებული არ იქნება. ყოველ შემთხვევაში ორივე სფერო არის მოსაწესრიგებელი თქვენ ცხოვრებაში. აი ამაზე გაქვთ ფიქრი, ამაზე გაქვთ ნერვიულობა, ამაზე გაქვთ ემოციები. ნახოთ ყოველ შემთხვევაში, ნახეთ რა ხდება ახლა. ღვთისმადლია. ღვთისმადლი შეწევნა მოდის თქვენზე და ნახოთ როგორი შეწევნა ეს. როგორი სახის. აი ნახეთ, ღვთისმადლი. ღვთისმადლი მოდის თქვენკენ, მაგრამ არ არის ხანგრძლივი. რაღაცა დროებითია ეს დახმარება. ეს დროებითი დახმარება შეიძლება იმდენად მნიშვნელოვანი იყოს, რომ თქვენ დაგეხმაროთ, რომ რაღაც ფეხზე დადგეთ, გესმით? ფეხზე დადგეთ, რაღაცა გეზი მოგცეთ, აი რაღაცა ესეთი მიმართულება ცხოვრებაში. მიმართულება. აი თქოს გაგინათდება თქონება, რომ აი ეს უნდა გავაკეთო. აი ეს ესე კი არა, აი ესე უნდა მოხდეს. აბა ნახოთ ეს გზა, რომელიც გამოჩნდება შემდეგ. აბა ნახოთ გზა, რომელიც გამოჩნდება. გზას თქვენ საითაც მიყავხართ, ეს არის ახალი ნაცნობობა. ახალი პარტნიორი და იცით რა, ფრიად საინტერესო პარტნიორია, მინდა გითხრათ. რომელსაც წყურია სიყვარული და სექსი. вот რა არის იცით, ეს ადამიანი არ არის მყარი პიროვნება თავის გრძნობებში. არ უნდა ენდოთ ასეთ პიროვნებას. ზოგადად ასეთი პიროვნება არის საკუთარ თავში დარწმუნებული და ხშირ შემთხვევაში ახსებს კიდევაც თავის ჩანაფიქრს ქალთან. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, რომ მას მყარი ნიადაგი არ აქვს და მაინცდამაინც ნუ დაეყნობით მის გრძნობებს და ნუ დაიჯერებთ. ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება, ესე იგი, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ და გადავიდეთ სხვა საკითხზე. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, ნუ, იცით რა არის ეს პიროვნება?
რაღაცნაირად კომპეტენტური პიროვნება ჩანს, რაღაც შემაღლებაზე დგას, შეიძლება ხელმძღვანელი პიროვნებაც იყოს რაღაცა კომპანიაში ან რაღაცა საქმეში. ყოველ შემთხვევაში ეთქმის რაღაცა სიტყვა. მიზნების მიღწევაც უჩანს, რაღაც დასახული მიზნების მიუღწევი, ასე ვთქვათ, რაღაცა მიზნებისთვის. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი აქაც კიდევ დამატებით ჩანს ესეთი მაგიური ნიშნები. ძალიან ქარიზმატული პიროვნება. შეიძლება ეს უბრალოდ მეორე პიროვნება. შეიძლება ორი მამაკაცია თქვენ ცხოვრებაში იცით. ორივესთან ერთი უფრო შემოსულია თქვენ ცხოვრებაში, უფრო ახლო ურთიერთობაში და მეორე ისე, მეორე ცოტა შორიდან და უბრალოდ ჩაფიქრებული აქვს თქვენ, რომ აი ძალიან მოსონხართ და უნდა თქვენთან რაღაც ესეთი ახლო ურთიერთობა. კიდევ გავიმეორებ, რომ აი ეს ორი მამაკაცი ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ერთი რომელიც ეხლაც არის და მეორე რომელიც შორიდან გაგვირდებათ. თქვენი იმედი ახლო მომავლიდან, აბა ვნახოთ თქვენი მომავლის იმედი, რაც ალბათ უფრო გაინტერესებს ყველაზე მეტად. რაღაცა იმედი, აბა ვნახოთ, ყველას გვაქვს ჩვენ რაღაცის იმედი, რაღაც დასახული მიზანი, ხო? რომ ესა თუ ის მიზანი აგვისრულდება, შეგვისრულდება და ასე შემდეგ. ვნახოთ, აბა ეს იმედის განხორცი ხორჩეს ხმა, ასე ვთქვათ, მომავალში. ვნახოთ. ნახეთ. წარმატებული კაცის არკანი. წარმატებული, რომ აი აქ ჩანს პიროვნება, რომელმაც უკვე მიაღწია რაღაცას, მიაღწია და ეხლა უკვე უყურებს ამ რაღაცის განვითარებას, ამ პროცესის განვითარებას. მაშინ არის ენერგიაც, რწმენაც, იმედიც. თვითონ უკვე შეუძლია გულხელდაკრეფილი იყოს და დაელოდოს უბრალოდ შედეგის მიღებას. ეს ხართ თქვენ. აი აქ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული, ასე ვთქვათ, პედესტალზე. უკვე ასული და რაღაც გამარჯვების ტკბობაში. და მინდა გითხრათ, რომ აი აქ უნდა შეინარჩუნოთ თქვენი წონასწორობა. მიღწეული წარმატება არ გაუშვათ ხელიდან. მიღწეული წარმატების დაკარგვა ძალიან ადვილია, მაგრამ შენარჩუნება ძნელი. როგორ ჩანს თქვენი ეხლანდელი შემართება და როგორ ხასიათზე და როგორი ენერგეტიკით ხვდებით აი მოსაოდნელ ბედნიერებას, აბა ვნახოთ. ამ ეტაპზე წარმოდგენაც არა გაქვთ თქვენ, როგორი ბედნიერება გელოდებათ. შეიძლება მარტო რომ იოცნებოთ, აი ესეთი ოცნებაში შეგიძლიათ მარტო წარმოიდგინოთ და ამოდის ხშირად აი ეს მამაკაცი უკვე მერამდენეთ ამოვიდა, ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა ახლა ტარომ და მაწვდის ამ ინფორმაციას. ვიღაც აი ეს პიროვნება, აი კვერთხის მეფე ამოდის უკვე მესამედ თქვენ ცხოვრებაში. ეს არის პიროვნება, შემდგარი პიროვნება, აგრეთვე კომპეტენტური, რაღაც სიტყვა რო ეთქმის და ასეთნაირად, ქარიზმატული პიროვნება. და მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს თქვენ ცხოვრებაში სხვათაშორის ამ პიროვნებას. მოდით ნახოთ, აბა როგორი ადგილი უჭირავს ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ოცნებობთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რაღაც თქვენი ოცნებები გაქვთ და როგორი ენერგეტიკით შემოვიდა ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. ეს პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში აი ამ მისიით. ნახეთ. თითქოს ეს არის ბედი თქვენი. დაოჯახებასთან არის დაკავშირებული ეს პიროვნება. ეხლა მე უნდა მოвихმარო ამ შემთხვევაში, უნდა დავი მოვიშველიო, აფრის უფრო სწორად, მოვიშველიო აი ეს დასთა. რომ მე გავიგო, რამდენად ახლოს არის აი ეს მოვლენა, ეს ბედნიერი მოვლენა, ნუ ვისაც აინტერესებს, რა თქმა უნდა, დაოჯახების თემა. აი ეს მოვლენა, ვისაც აინტერესებს დაოჯახების თემა. რამდენად ახლოს არის ეს მოვლენა თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა პროცესი. უფრო სწორად იცით რა არის, აი ეს ეხლანდელი თქვენი სიტუაცია, რაშიც იმყოფებით. ეს უნდა მოხდეს, ამისი ტრანსფორმაცია,
უნდა მოხდეს რაღაცა გაცოცხლება თქვენ ცხოვრებაში, რეაბილიტაცია, რეანიმაცია თუ რაღაც განახლება, პოზიტიური ენერგიების ჩართულობა. აუცილებლად, იმიტომ რომ ამ ენერგეტიკით, რა ენერგეტიკაც ტრიალებს ეხლა თქვენ ცხოვრებაში, ამითი ვერაფერს ვერ მიაღწევთ. უნდა შემოვიდეს რაღაცა ახალი ენერგიები თქვენ ცხოვრებაში. აი ეს ამ ახალ ენერგიებს მოაქვს, ამ ახალ ენერგიებს მოაქვს თქვენთან აი ეს პოზიტივი და აი ეს სიხარული, რაც უნდა მოვიდეს თქვენგან, თქვენთან მომავლიდან. აი ნახეთ, თქვენ ჩახართ გაძლიერებული, როგორც ეს არის პირველი არკანი, როგორც ჯადოქარი, ხო? ნახოთ ახლა, მე ეს მაინტერესებს, დაოჯახების პერსპექტივა. მოდით ესე ცალკე გამოვიტან ამას და ისე დავსვავ შეკითხვას. ესე იგი, არკანი გადამივარდა და ხო, ესე იგი, დაოჯახების თემაზე გავჩერდით. დაოჯახების თემაზე, რომელიც გიახლოვდებათ თქვენ, ვისაც გაინტერესებთ აი ეს საკითხი. მიყურეთ ახლა და მომისმინეთ, რამდენად ახლოს არის თქვენთან აი ეს მოვლენა, დაოჯახების თემა. დაოჯახების თემას რაღაცა აფერხებს. აფერხებს თქვენგან, თქვენშია ეს. თქვენ აფერხებთ, თქვენ უნდა გამოხვიდეთ, აი ამ რაღაც თითქოს მოსულ ბედნიერებას თქვენ კარებს არუღებთ. რატომ? ხო გინდათ? ყველას უნდა, ხო? იყო, რა თქმა უნდა, იმედ გაცრუება წარსულში იყო. საყვარელ მამაკაცთან დაშორებაც იყო. მაგრამ ეხლა სხვა სიტუაცია. ეხლა სხვა სიტუაცია, შემოდის მამაკაცი, აი ნახეთ, თავისი გრძნობებით. პიროვნება, რომელსაც ძალიანად შეგიძლიათ ენდოთ, დაეყრდნოთ და მიიღოთ როგორც თქვენი ბედი. აი ამ პიროვნებასთან თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს ეხლა. თქვენი დამოკიდებულება. თქვენში არის რაღაცა უნდობლობის ფაქტორიცით. აი ამოხედით კიდევაც თქვენ, ჩქარობს, ძალიან დიდი სიჩქარით მოდის ეს ბედნიერება თქვენთან. გადმოხრილი იყო აი ასე. სიჩქარე მარჯვნისაკენ რომ არის გადმოხრილი, ეს არის ჩქარა-ჩქარა მოდის ეს. ნახეთ, მეფის თასები და მონეტების დედოფალი. შეიკრა პროგრამა თქვენთვის დასაოჯახებლად, ვისაც გაინტერესებთ ეს თემა. ანუ ეს ერთი საკითხი, თქვენი ბედნიერება თქვენს ხელთაა. როგორ ხედავს აი ამ ბედნიერებას დარო? ეს ერთი მხრივ, ეს ბედნიერება მოდის. ვისაც აინტერესებს ეს თემა. მოდით ახლა ვნახოთ, ვისაც აინტერესებს კარიერის თემა. კარიერა, ფინანსები. შევეკითხოთ კარიერა ფინანსებზე. როდის მოვა და რა სიჩქარით და რა ტემპებით. კარიერა ფინანსები, ვისაც აინტერესებს ფინანსური და კარიერული წარმატება ვნახოთ. აჰა, ამოვიდა ეს ტუზის კვერთხი, ამოვიდა. აი ნახეთ, ტუზის კვერთხი, ეს არის მიზნების მიღწევა და ახლა მე მაინტერესებს რამდენად, რა ტემპებით შემოდის აი ეს ბედნიერება და ეს წარმატება თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ. ნახოთ. ემოციები, ემოციები აფრკოლებს ამ წარმატების შემოსვლას. ნერვიულობა და ემოციები. აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. ნუ ფიქრობთ წარსულზე. თქვენ ანელებთ ასე ამ მოვლენას. შემოსულ, აი კარზე მომდგარ ბედნიერებას, კარიერულ წარმატებას თქვენ აფერხებთ. ნახოთ. აი ასე დავდოთ. აი აქ 1 2 და 3.
კი ბატონო, თქვენს ხელთ არის აი ეს ბედნიერება, კარიერული წარმატება. თქვენი აქტივობით შეძლებთ მხოლოდ ამას. ბერკეტები, რომელიც თქვენს ხელთ არის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცოტა გვიან ამოვიდა ეს არგანი, რომ არ მოგატყუოთ. გვიან ამოვიდა, მაგრამ მაინც ამოვიდა. თქვენ ამოხვედით როგორც მაგი, ჯადოქარი, რომელსაც შეუძლია აი ამ რაღაცა თავისი სურვილების ასრულება. კარიერული მიმართულებით ეს შეიძლება იყოს ახალი სამსახური დაწინაურება, რაღაც იდეების განხორციელება, ფინანსური წარმატებები და ასე და ასე შემდეგ. თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი და ეს არის დაკავშირებული აი ამასთან. ტუზის კვერთხები, მიზნების მიღწევა. აი ესე. და ბოლოს თქვენთვის ყველაფრის ზოგადად ამოვიღებ ახლა სამ არკანს თქვენთვის და ეს იქნება თქვენი პროგრამა. თქვენი ბედნიერება თქვენს ხელთ არის. როგორ შეგიძლიათ თქვენი ბედნიერების მართვა? მოგითხრა, როგორ ხედავს ტარო? რამდენად შეგიძლიათ თქვენ ბედნიერების მართვა? ოცნებებიდან თუ გამოხვალთ, კიდე უფრო გამოყოჩახდებით და უფრო მეტად გადახვალთ აქტივობის ფაზაში. არ გინდათ ეს ოცნებები და წარსულში ჩარჩენა და წარსულის ფიქრებზე? აი ესე ფიქრებში დრიალი. რამდენადაც აი ასეთ ფიქრებს არაფერი არ მოაქვს. ნახეთ, თქვენი ფიქრები ხოლოდ ტრიალებს წარსულის რაღაცა ნეგატივზე. გამოდით ამ წარსულიდან. დარწმუნებული იყავით, რომ ამ წარსულიდან თუ გამოხვალთ, ამ ფიქრებიდან თუ გამოხვალთ, თქვენ გელოდებათ ძალიან საინტერესო ბედნიერი მომავალი და ეს იქნება, როგორც უკვე გითხარით, ეს იქნება დაოჯახება და ფინანსური წარმატებაც. ბედნიერება, რომელიც თქვენს ხელთ არის. ვცდილობ პროგრამის შედგენას, რომელიც ეს ერთი ამოვიდა და ესეც მეორე. აი ესე. ჩემო კარგე, აი ნახეთ. ეს არის თქვენთვის ეს პროგრამა, ნახეთ, წარმატებული ტრიუმფალური სვლა თქვენი. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ აქ მარტო თქვენ არ ხართ, თქვენ გეხმარებათ, ვიღაცების მხარდაჭერა გაქვთ. შეიძლება ფინანსური მხარდაჭერა, ნუ ვიღაცა გეხმარებათ ყოველ შემთხვევაში, შეიძლება აზრით, შეიძლება იდეით, ნუ რაღაცნაირად ვიღაცები დაგეხმარნენ. აქ ჩანს თქვენი ბედის ბორბალი, რომელიც მართლაც თქვენთვის რომ ტრიალებს ბედის ბორბალი, აი ახლა ისეთ პალასაზე იმყოფებით. და რა თქმა უნდა, გამარჯობა. გამარჯობა, ეს არის ყველაზე ბედნიერი არკანი ტაროში. აი ეს არის თქვენი არკანები, შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ, შედგა პროგრამა და ეს ყოფილიყო აი ეს სამი არკანის პროგრამა, სამი არკანის ინფორმაცია ყოფილიყო გზამკვლევი თქვენთვის მომავალში. ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ნებისმიერ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. უყურეთ ვიდეოს და ე პოზიტიურად და პროგრამდით, რატომაც არა. თქვენი განწყობა გამოსწორდეს, პოზიტიური მიმართულებით წარიმართოს და ეს არის აი ის, ასე ვთქვათ, წამალი, რომელიც ადამიანს ჭირდება წარმატებისთვის ნებისმიერ სფეროში. პოზიტიური განწყობა, პოზიტიური. ნეგატივიზმი, დეპრესია და სტრესული მდგომარეობა ყველაფერს ანადგურებს, რომ იცოდეთ. ეს არის დაბალი ვიბრაციები, სიხშირების ემოციები და სიხარული, პოზიტივი და სიყვარული. ეს არის მაღალი ვიბრაციები, ხვთიური ვიბრაციები, რომელიც ხელს გვიწყობენ ნებისმიერ საკითხში და ნებისმიერი ასპექტით წარმატებაში. ასე რომ გაითვალისწინეთ, უყურეთ ვიდეოს, თუნდაც დაპროგრამდეთ, იყოს ეს პოზიტივი. იყოს ეს პოზიტივი, შემოუშვით თქვენ ცხოვრებაში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ.
Taros მიმართ ეს მადლიერება აუცილებელია Taros მიმართ დიახ და ჩემს მიმართაც რატომაც არა იმიტომ რომ მოტივაცია მემატება ხალისი მემატება რომ თქვენთან ერთად ვიყო თქვენთან ერთად გავშალო Taro სხვათაშორის მინდა გითხრათ დღეს ახალი დასტა ახალი დასტით გავშალე პირველად თქვენთვის გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება მოგეწონათ თუ არა ჩვენი ახალი დასტა ნახეთ როგორია ეს მარტო ჩემი არ არის, არის თქვენიც. თქვენ გესაუბრებათ და ინფორმაციას გაწვდით. აი ესე გამოიყურება ჩვენი ახალი დასტა. ხო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო დამიმესიჯოთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამიმესიჯეთ. დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე დასახელებულ თემაზე. ასე რომ, გემშვიდობებით დროებით, ქონდეთ ღვთისმფარველობა, ღვთისშეწევნა და ბედნიერი დღეები მოსულიყოს თქვენს ცხოვრებაში, ისეთი დღეები, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.